მოგესალმებით მეგობრებო, სახელითა მამისათა, დაძისათა და წმინდისა სულისათა. კითხვა პასუხი. როგორ უნდა ვიზრუნოთ მიცვალებულთა სულებზე? მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, როგორ ვიზრუნოთ მიცვალებულთა სულებზე მართლმადიდებლური სწავლების მიხედვით. ეს თემა ეხება თითოეულ ჩვენგანს, რადგან ყველას ყავს წასული ახლობლები, ნათესავები, სამწუხაროდ მეგობრები, ოჯახის წევრები და ოდესღაც თავადაც წავალთ ამ ქვეყნიდან. თავარია ვიცოდეთ, რომ ჩვენი სული აგრძელებს სიცოცხლეს და ჩვენი ლოცვები კი ძალიან ძლიერ ეხმარებათ და მოქმედებს გარდაცვლილებზე. რა ხდება ადამიანის სიკვდილის შემდეგ? სიკვდილი, გარდაცვალება, სიკვდილი ეს სხეულისა და სულის დროებითი განშორებაა. სხეულისა და სულის დროებითი განშორება. წმინდა გრიგოლ ნოსელი ამბობს, რომ სიკვდილის შემდეგ სული მაშინვე მიდის ან სასუფეველისკენ, ან სატანჯველისკენ. მაგრამ ნახეთ, საბოლოო განაჩენს ღმერთი ადამიანებს ბოლოს, ანუ მკვდრეთით აღდგომის დროს გამოუტანს. ანუ საბოლოო განაჩენი და სრული აღსრულებული სამსჯავრო, საშინელი სამსჯავრო, რომელიც ყველას გველოდება თითოეულ ჩვენთაგანს, იქნება მეორედ მოსვლისას. ანუ როცა ქრისტე მეორედ თავისი დიდებით მეორედ მოვა ამ ქვეყნად. როგორც არის კაცრავად როგორც ამას მართლმადიდებელი ეკლესია ასწავლის. ანუ როდესაც იქნება მეორედ მოსვლა. ეხლა სიკვდილის შემდეგ, ანუ სული რა შვება 40 დღე როგორ მოგზაურობს. პირველი 3 დღე ახლობლების გვერდითაა მიწაზე. კი მიწაზეა და ახლობლების გვერდითაა და ასევე იმ ადგილებს მოინახულებს, სადაც ოდესღაც გაუკეთებია კეთილი საქმე, ანუ სიკეთე. მერე შემდეგ მეცხრე დღის შემდეგ ზეცაში ადის და შეხვდება ანგელოზებსა და ბოროტ სულებს. 40 დღე ჩვენ ვიცით, მე-40 დღეს ღმერთი აჩვენებს სულს, სადაც იქნება მანამდე, ვიდრე მეორე მოსვლა იქნება, რაც ჩვენ ზემოთ ვისაუბრეთ. ამიტომ მეგობრებო, ამ 40 დღეში ლოცვა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ღმერთმა შეიწყალოს და კარგი ადგილი მიუჩინოს სულს. ეხლა როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ მათ? ლოცვა მიცვალებულთათვის, ყოველდღიური ლოცვა გონებით და გულით. მაგალითად, ღმერთო მიუტევე ცოდვები მონასა შენისა და სახელი რომ თქვათ. არის თქვათ კიდევ სხვა საშუალება, ანუ სახელის გადაცემა თქვათ წირვაზე, პანიხიდაზე, პანიხიდა, წირვა ლიტურგიაზე. ნახეთ, მღვდელი წმინდა ლიტურგიაზე, ანუ წირვაზე ახსენებს სახელებს და იღებს ნაწილს წმინდა ძღვენიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებო, იღებს ნაწილს წმინდა ძღვენიდან. ეს დიდი შეწევნაა მიცვალებულთათვის. შემდეგი რა, პანაშვიდი და მოსახსენებელი დღეები, თქვათ მე-3, მე-9, მე-40, შემდეგ წლისთავი და მოსახსენებელი, თქვათ შაბათები, შაბათი დღეები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეგიძლიათ მოწყალება გარდაცვლილთა სახელზე გაიღოთ, ანუ მიეცით მოწყალება გლახაკს ან
დაეხმარე ვინმეს და თქვი გულში, თქვა გულით მიცვალებულის სახელი, ანუ მისი სახელი თქვი, წარმოთქვი გულში და ესე გაეცი მოწყალება. ეს იქნება ფინანსური თქვა დახმარება, ეს იქნება ტანსაცმლით თუ საკვებით და ასე შემდეგ. ასევე რა თქმა უნდა მარხვა და ზიარება მათთვის ანუ შენი მარხვა და ზიარება შესაძლოა გახდეს მათი სულის განსვენების მიზეზი. სახლის ლოცვები და ლოცვის წიგნში მოხსენიება, დაწერეთ მათი სახელები და ილოცეთ ყოველ დღე. ნუ დაივიწყებ გახსოვდეს მუდმივად. ანუ მოყვასის ლოცვითი ხსოვნა არის დიდი სიყვარული, მეგობრებო. ეხლა რატომ მოქმედებს ჩვენი ლოცვა მიცვალებულებზე? უკაცრავად. ლოცვა სულიერი კავშირის გამოხატულებაა. მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლებით ეკლესია ერთია ცოცხალთა და გარდაცვლილთა. ანუ ეს ერთი არის, ხო, როგორც ცოცხალთა, ასევე გარდაცვლილთა. როცა ლოცულობთ, ამით ვიღებთ მონაწილეობას მათ სიცოცხლეში. უფალი მოწყალეა და ჩვენს გულწრფელ ლოცვებს ისმენს. ეხლა ძალიან მოკლედ მინდა ბოლოსკენ წავიდეთ და ენახეთ რაც გვასწავლიან ჩვენ წმინდა მამები. მაგალითად იოანე ოქროპირი. ნუ დაგავიწყდება მიცვალებულთა მოხსენიება, ლოცვა მოქმედებს სასწაულებრივად. წმინდა ათანასე დიდი. სულის ხსნა შეიძლება შეწევნითაც. ნახეთ, მარხვითა და ლოცვით, ახლობლებისა, ხო? წმინდა ბასილი დიდი. ღვთის მოსავი ლოცვა გარდაცვლილთათვის ეს არის ნიშანი იმედი სიცოცხლისა. წმინდა კიპრიანე კართაგენელი. ლოცვით ჩვენ ვემსახურებით მათ, ვინც უკვე გაშორდნენ მიწას. წმინდა ეფრემ ასური. გარდაცვლილის ლოცვითი ხსოვნა მას შვებასა და ნათელს მატებს. წმინდა იოანე დამასკელი. ქრისტიანისთვის ლოცვა გარდაცვლილთა სულთა მიმართ არის მოწყალების საქმე. წმინდა მაკარი დიდი. სულის ლოცვითი გაწევა ძალას აძლევს მას ბრძოლაში ბნელ ძალებთან. წმინდა სერაფიმე საროველი. განსვენებულთა ლოცვაა ღვთის წინაშე წყალობისკენ მოწოდება. წმინდა თეოდორე სტუდიელი. მოთმინებითა და ლოცვით შეგვიძლია დავეხმაროთ განსვენებულებს. წმინდა ანტონი დიდი. მარხვა, ლოცვა და მოწყალება სამი საყრდენია სულიერი შეწევნისთვის. წმინდა ამბროსი ოფტინელი. ლოცვით გვწამს, რომ სიკვდილი არ არის ბოლო, არამედ ახალი დასაწყისი. და ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი იბადება იმისათვის, რომ გარდაიცვალოს და გარდაიცვლება იმისათვის, რომ დაიბადოს, ანუ იცოცხლოს. წმინდა ნიკოლოზ სერბი. ლოცვა გარდაცვლილთათვის სიყვარულის გაგრძელებაა. წმინდა სილვანე ათონელი. მიცვალებულების სახელზე ლოცვა ეს ქრისტეს მსგავსებაა. წმინდა პაისი ათონელი.
ვისაც ახსოვს მიცვალებულები ლოცვაში, ის იძენს დიდ მადლს ღვთისგან. და დასასრულს მეგობრებო, პატარა დასვლა, რა თქმა უნდა, მძიმეა დროებითი განშორება. ბოდიში უნდა მოგიხადოთ, ყელი მტკივა ცოტა, ალბათ ეს შემაწუხებელი არის, მაგრამ დიდ ბოდიშს გიხდით. მძიმეა დროებითი განშორება, რა თქმა უნდა, მაგრამ ქრისტეს მიერ ჩვენ გვებოძა იმედი მკვდრეთით აღდგომისა და ჩვენ ვიცით და ჩვენ გვწამს რომ სიკვდილი არ არსებობს, იმიტომ რომ ქრისტემ სიკვდილი მოკლა, ანუ თავისი მარტივ ენაზე რო გითხრათ, რომ გაიგოთ, გასაგები კარგი აღიქვათ და გასაგებად კარგი იყოს, მარტივ ენაზე, ამიტომ საუბრობ, ანუ ქრისტემ თავისი სიკვდილით სიკვდილი მოკლა, გესმით? ანუ ამით თავის ჯვარზე თავისი სიკვდილით, თავისი გარდაცვალებით მოკლა სიკვდილი, მიაჯეჭა ესე ვთქვათ, სიკვდილი, ხო? და ამით ჩვენ არ გარდავიცვლებით, არამედ გვაქვს უსასრულო, ესე იგი, სიცოცხლე, მაგრამ ეს ბოლომდე ჩვენ ვერ ჩავსვდებით, რას ნიშნავს. ეს არ არის რაღაც მილიარდობით და ასე შემდეგ წლები, ხო, ეს რაღაც ისეთია, რომ ჩვენ გონება მუწდომელია, ეს საიდუმლოა, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიცით, რომ უფლის უფალთან ვიქნებით, ანუ ის ადამიანები, რა თქმა უნდა, ვის ცხონდება, ღმერთ მაგნას რო ყველა ცხონდეს, ანუ უფლის ნეტარებაში იქნება და უკუნითი უკუნისამდე იქნება უფალთან, ხო? ეს ბოლომდე, რა თქმა უნდა, ჩვენთვის არ არის ცნობილი, ეს არის საიდუმლო. მაგრამ კიდევ ხო გამემეორებ, ჩვენ ქრისტემ, ესე იგი, მოგცა ეს გვებოძა, ხო, ქრისტეს მიერ ჩვენ გვებოძა იმედი მკვდრეთით აღდგომისა, ჩვენს ლოცვებს, თქვა, მარხვებს და მოწყალებას უდიდესი ძალა აქვს მათთვის, მეგობრებო, ვინც უკვე წავიდა აქედან, ხო, ჩვენგან. და ჩვენ როგორც ზემოთ ვთქვით, გაიღეთ მოწყალება, აუცილებელი არა ეს რაღაც დიდი თანხა იყოს, ხო, თუნდაც პატარა, მაგრამ გულით და თუ თანხა თქვა არა გაქვთ, დასაცმით, საკვებით და თუ რა ვიცი, უბრალოდ ელემენტარულად წყალი რომ მიაწოდოთ და ამითი გულში თქვა იმ მიცვალებულთა სახელი, ეს იქნება მართლაც შეწენა მათთვის და მადლი. ნუ დავივიწყებთ მათი სულები ელიან ჩვენ სიყვარულსა და იმახსოვრეთ ლოცვას. ღმერთმა გაანაწილოს ყოველი მიცვალებულის სული, ყველა და ჩვენს მოგცეს ლოცვის ძალა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. ღმერთმა დაგლოცოთ, დიდი მადლობა.